ეს არის ჩემი კანფეტები. ყველა თითქმის რამოდენიმე სახეობის ხილისგან. ეს საქმიანობა 19 წელზე მეტია, რაც ამითავარ დაკავებული. ეს იმდენად მიყვარს, სიამოვნებას მანიჭებს, დიდ სიამოვნებას. მე მახსოვს ბავშვობაში დედაჩემი აკეთებდა ლეღვის ტყლაპს და ლეღვის ჩირს. ის არაჩვეულებრივს აკეთებდა და ალბათ გენეტიკა იქიდან. როცა ამ ოჯახში მოვხდი, დავინახე ხიმე დევნილი ვარ აფხაზეთიდან. ხილის დიდი რაოდენობა დავინახე და გავიფიქრე, მოდი გავაკეთებ და იქიდან წამოვიდა. ვაკეთებ ყველანაირ ჩირის სახილის ჩირს, დაწყებული ბუშმალიდან, დამთავრებული კივი, ფეიხოთი და მანდარი, ყველანაირს, რაც კი არის ხილი. ზოგ შემთხვევაში რა არა სეზონზე მიწევს რაღაცების ყიდვა. რამოდენიმე წელია გამიჩნდა იდეა აი ჩემი პროდუქციისთვის, მიმეცა მექცია შემოსავლის წყარო და იმის მერე მოყოლებული და ეხლა სულ უფრო სულ რაღაცას რა ვაკეთებ, სულ ფიქრობ რაღაც ახალი შევქმნა. და შარშან მოვიფიქრე, აი ჩირისგან კანფეტები გამეკეთებინა და გავაკეთე კანფეტები ყველანაირი ჩირისგან, ჩირია მთავარი, ნიგოზი და თაფლი. და მე კიდე რაღაცებს გემორთვისებებს ვუცვლი, მაგრამ თავის ხილის გემოს მაინც ინარჩუნებს. რა რისი მიღწევა და შედეგი მინდოდა მე და მგონი მივაღწიე. იმხელა შომატევადია, მაგრამ მე ამას ყველაფერს ვაკეთებ დიდი სიამოვნებით. რომ გავიხე იმხელა, რომ დავიხლები, დავშლები და მე ხსნება ყველაფერი. დიდი ოჯახი მაქვს, იმხელა სამუშაო, მაგრამ ყველაფრის მე ამითი ვიხსნი ყველანაირ დაღლას.